მოგესალმებით ძვირფასო телемаყურებლებო დღეს ვისაუბრებთ ზიზმების შესახებ და შესახები მისათო როგორი უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულება მათ მემართ დღეს დღეობით დედამიწაზე 6 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს დღეღამეში რამდენიმე მილიარდი ადამიანი ერთანმელ ზიზმარს ნახულობს და ბუნებრივია წარმოუდგენელია ვიფიქროთ რომ ყოველდღურად ადამიანები მილიარდობით ღვთისაგან მომდინარე მილიარდობით ზიზმარს ნახულობენ. ღვთისაგან მომადლებული სიზმრები ძალზეთ იშვიათია. არსებობს სიზმრები,agrofe ფიზიკური მიზეზებით გამოწვეული და სიზმრები მათトゥრისაგა. სიზმრების აბსოლუტური უმრავლესობა ბიბლიისა და წმინდა მართლმადიდებელ მამათა სწავლების მიხედვით იშვიათობას წარმოადგენს. თვით წმინდა წერილშიც კი იმდენად მცირე რაოდენობაა ხუთი მომადგენლობის ისმრებისა რომ მათი ჩამოსვლაც კი შეგვიძლია ძველი აღთვიდან ჩვენ შეგვიძლია გავახსენოთ მაგალითად სიზმრები მეფე ნაბუქოდონოსორისა, ბაბილონის მეფისა, მეფე აბიმელიქისა, фараონისა, ლაბანისა, სიზმრები წვენა იაკობ პატრიარქისა, იოსებ შვენიერის ახალი აღთვიდან ჩვენ გვახსენდება სიზმრები იოსებ მართლისა იოსებ დამწინდველისა მოგვების სიზまり პილატეს სოლის პროკულას სიზまり და სიზまり პავლე მოციქულის რომელშიც წმინდა მოციქულს სიზმრი შეუულ ჩვენებაში წარმოუდგა მაკედוניელი კაცი და ეს კაცი შეთხოდა მას რომ მაკედონიაში ჩასულიყო მათ დასახმარებლად რაც პავლე მოციქულმა აღაცრულა რამდენე ადამიანები ყოველდღურად, როგორც მოგახსენეთ, თღ gammeში ზოგჯერ მთსაც მეჯერაც ნახულობს სიზმრებს, რომལებითაც ბოროტი სული სტანჯავს, აწამებს, ადამიანები იღუძებენ. უსიამოვნო სიზმრის შემდეგ უმძიმესი განწყობილებით უძილფასეს ძроз ღთვისგან უკდავისული ხონებისათვის მოწემულს ხარჯავენ. იმ ციგნების მოძიებაში, სადაც ეძებენ განმარტებას სიზმრებისას, მედიან ადამიანებთან, რომელთაც განუწყვეტლი უყვებიან თავიანთ სიზმრებს, მედიან იმ ადამიანებთან, რომელთაც მათე აზრით შეუძლიათ ამ სიზმრების განმარტება და ბოლოს დაღლილნი, დამაშრვალნი, სასოწარკვეთილებამ და მისული მიაშურებემ ხოლმე ეკლესიას, სადაც ღვთის მსახურებს, რომელთაც ისედაც უამრავე სახმედა საზურნავე აქვს უყვევიან სრულიად აბსურდულ და ამაო სიზმრებს რომལითაც დაგვცინი საბუჭად გვიგდება ეშმაკი და რომელთა მეშობითაც ტილობს ღვთისაგან და მადლისგან ჩვენს განშორებას ტილობს ჩვენს ხიბლში ამპარტავნებაში ჩაგდებას და ასე და ამგვარად თითოული ჩვენთაგანის წინ სიზმარს დამჯერენი ვართ ა სულიერის სიკვდილის გზაზე წარწმედის გზაზე დაყენებას. გარდა ამისა, მაცტური სიზურები ცდილობს ადამიანებს შორის განხეთქილება ჩამოაგდოს, ოჯახების დაنگრევას შეუწყოს ხელი. айთქuat რომელიმე ადამიანი ნახულობს სიზმარში მეጎbars რომელთანაც მას ქეთილი დამოკიდებულება აქვს. და სიზმარში ნახულობს რომ თੁਰმე მეგობარს მის بیمار ტრული დამოკიდებულება ჰქონია და ეს სიზმარს დამжереი ადამიანი აი ამ დღიდან უკვე გულგრილი გულცივი ხდება თავისი მეგობრის بیمارთან და თანდათანობით ეს უნდობლობაში გადადის უნდობობა სიძულულში გადაიზრდება და შემდგომ ამისა მათ შორის ყოვლგვარი ურთიერთობა წყდება ამ თქვა ცოლქვარი რომელსაც კეთილი დამოკიდებულება აქვს მეზობელთან ახახულობენ სიზმარს, რომელშიც მაცტური სული ეცხადება რა ამათუი თქვათ წვინდანის ან რომელიმე კეთილისყოფელი ადამიანის სახით, აუწყებს რომ ის ვინც გونيةთ არის მათი კეთილისყოფელი, სინამდვილეში მათი მтереა და მათი ოჯახის დაנגრევა გადაუწყვეტია და ეს ოჯახი უკვე აგრესიულ და მტრულ დამოკიდებულებაში واردება თავიანთი მეზობლის მიმართ რომელსაც ვერაფრით ვერ გაუგია ის ადამიანები, რომლებიც მის მემარც სიცოცხსა და სიყრულს იჩენდნენ, რატომ მეჩენენ ასეთ მტრულ და აგრესიულ დამოკიდებულებას მის მემართ. შეიძლება კითხულობენ, ხოლმე, თუ სიზმრები სიცრუეს წარმოადგენს, მაშინ რითი აღიxnება ის ფაქტი, რომ ბრავალი სიზმრিসেული ჩვენება ხარში რეალურად აღსრულდება, ხოლმე. ამასთან დაკავშირებით საინტერესოა წმინდა ანტონ დიდი სიტყვები. წინა ანტონ დიდი ამბობს, რომ როდესაც თქვა ნილოსი სათავესთან აბისინიაში კოკისპირული წვიმები იყება, ბოროტი სული, მაცტური სული დაუყვება ნილოს სიszდინებას ქვემოთ ალექსანდრიასაკენ და ალექსანდრიაში ერთან რამდენიმე სიზმარს დამжере ადამიანს, გამოუცხადებს, წინასა რაუწებს, რომ ალექსანდრიაში დიდი წყალდიდობა იქნება და მართლა 2-3 დღის შემდეგ ალექსანდრიაში დით წალდიდობას აქვს ადგილი. ამ თქვად რომელიმე ადამიანი გაემგზავრა უცხოეთში, ტრაგიკულად დაიღუპა, მაცტური სული დაუقოვნებლივ აუწებს ამის შესახებ დედას თავის შობლიურ ქალაქში, შეძურწუნებული, თავზარდაცემული დედა ნანახი სიზმრით იღვიძებს, უყვება ყველას ამ სიზმრის შესახებ და აი მეორე დღეს აღებინებენ რომ მისში შვილი ტრაგიკულად დაიღუპა. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია როგორ როგორ უნდა განსაზღვროთ დამოკიდებულება ზიზმების მიმართ, უნდა მივიღოთ თუ არ უნდა მივიღოთ, უნდა დაუჯეროთ თუ არ დაუჯეროთ, რას გვასწავლის ამასთან დაკავშირებით წმინდა წერილი, რას გვასწავლის წმინდა მართმადიდებელი ეკლესია. საინსტრუქციო თხოვოთ რამდენიმე მაგალითს გავიხსენებ წმინდა მოსე წინასარმეტყველს უფალმა გამოუცხადა გადაეცა ისრაელიერისათვის თუ შენ შორის გაჩნდებიან ისეთი სიზმართ მხილველები და სასაულთ მოხმედნი რომლებიც წინასარ გაუწებენ ამათი ნიშანისა ნიშნისა თუ სასაულის შესახეთ და ეს ნიშნები და სასაულები რეალურად აღსრულდება ყურადღება არ მეაქციოთ არ დაუჯეროთ რადგან თქვენი უფალი გsrcset რამდენად გიყვართ უფალი, რამდენად ძლიერია თქვენი რწმენა უფლის მიმართ, რამდენად ხართ მინდობილი მას მთელი თქვენი გული, მთელი თქვენი სული, მთელი თქვენი ᱜონები თანუ მთელი თქვენი არსები. ასეთი სასაულთ მოხმედნე და ასეთი სიზმართ ხਿਰვελნი და სიზმართ განმარტებლები ადამიანებს განაშორებენ წეშმარიტი ღმერთს ავიწებენ, წეშმარიტი ღმერტის სახელს და სრულ ღმერთების თაყვანისცემისაკენ. მიხავთ ამიტომ უფალი ისრაელელ და ძველი აღთქმის ჩეულერს წმინდა მოსე წინასარბატველის სピრიტ გამოუცხადებს, რომ ასეთი სიზმართ მხილვერნი, სიზმართ განმარტებლები და სასაულთ მოქმედნი უნდა მოკდნენ, რათა ისრაელიერის ზიაღიდან აღმოიფხრას ბოროტება. მაშასადამე ნებისმიერი სასაუთ მოქმედება ნებისმიერი წინასარმეთყველება რომელიც შესაძლოა რეალურად ხდებოდეს და აღსრულდებოდეს არ შეიძლება წარმოადგენდეს ღვთისაგან მომდინარე წინასარმეთყველებასა თუ სიზმარს და აქედან გამომდინარე უფალი მოსე წინასარმეთყველის პრინციპ შეიძლება გონებს ისრაელელს რომ მათ მემართ არ იყვნენ და ყურადღებიანი არ იყვნენ მიმდობნი და არ იყვნენ დამჯერნი. ამავე დროს მოსე წინასარმეტყველი ისრაელერს ასწავლეთ და შეაგონებდა რომ arasodes არ იმკითხავონ და რა თქმა უნდა არ იმკითხავონ სიზმრების მიხედვითაც. საგულისმوعه რას ამბობს ამასთან დაკავშირებით ბძენი ზირაკი ბძენი სირაკი ადამიან რომელიც სიზმრების ჯერა და სიზმრებსი ამყარებს იმეც ამარებს იმ ადამიანს, რომელიც ცდილობს ჭრილების შემოფობას და მიზდევს ხარებს, როგორც შეუძლებელია, როგორც უგუნურება, სურველი ხარები დაიჭირო ან ჭრილების შეემფრო, ასეთვე უგუნურებას წარმოადგენს ბიზნესირაქის მიხედვით, სიზმრებზე იმედების დამყარება და სიზმრების დაჯერება. საერთოდ ამბობს ხვადილას ის უზირაკი, სულ სიზმრები ფთებს ასხავენ. svida jeremeya zinasarmetqelis piritats gamoutskhadebs upali israel ers da esagulisqua bunebrivea titoulit chventaganis atvis rom sizmart mkhilvelsada tsrut zinasarmetqelels ar daujerot radgan matsuri suli ai aseti sizmrevisa da sizmart ganmarteblevis mashoobit stiloben ადამიანების გაუცხოებას ღვთისაგან და ჭეშმარიტი ღმერთის სახelis დაუცხება. სოლომონ ბრძენი სიზმრები SARS-ს მოკლეთ ასე ჩამოაყალიბებს. მრავალ სიზმარს, მრავალი სიტყვა ახლავს, ხოლო შენ ღვთისა გეშინოდეს, რადგან როგორც მოგეხსენებათ, ძირფასო ტელემაყურებლებო, წვიდაწერილიდან გამომდინარე, შიში ღვთისა, დასაბამი და დასაწყისია სიბრძნისა. როგორი შეეათობასად წარმოადგენს ღვთისგან მომდინარე ღვთიმიმადლებული სიზმრები ასეთავე შეეათობას წარმოადგენს სიზმარტ განმარტების ნიჭი ასეთი ნიჭი ჰქონდა ისეთ წმინდა ადამიანებს როგორებიც იყვნენ იოსებ შვენიერი და დანიელ წინასარმეტყველი გამომდინარე იქიდან რომ ჩვენთვის არათუ მიუწვდომელი არამედ წარმოსახვითაც კი ძნელია მიუწვდეთ იმ სულიერ სიმაღლეს რომელზედაც ა იოსებ შვენიერი და დანიელ წინასარმეტყველი იდგნენ კეთილგონიერებას გამოვიჩენთ თუ არანაერ სიზმარს არ დაუჯერებთ და ბუნებრივია არანაერ სიზმარს არ განმარტავთ საკუთარს და არც იმდენად გავკადნერდებით რომ ღვთის სიზმრების განმარტება დავიწყოთ საგულისმობა რომ წვიდა ნიკოდემოს თაწმინდელი ერთ-ერთი დიდი мама შეგვაგონებს და გვასწავლის რომ აღსარებაში მართმოორწუნე ადამიანებმა მოვინანეოთ არა მარტო სიზმარტ დაჯერებისა და სიზმარტ განმარტების სოდვები, არამედ სიზმრების იუტის ოდენა ყურადღების მიქცევაც კი. ჩვენთვის ყურაცაღებია წმინდა პეტრე დამასქელის გამფრთხილება. უმჯობესია ყოველდღურად ხედავდე და განიციდე შენ სოდვებს, ვიდრე ყოველდღურად ხედავდე ანგელოზებს თუ ვერ ხედავ საკუთარ სოდვებს და მართლაც რა აზრი აქვს ადამიანს ხედავდეს ანგელოზებს თუ ის ვერ ხედავს და ვერ განიცდის საკუთარ წოდვებს, რადგან საკუთარი წოდვების შედვა და განცდა ეს გახლავთ ადამიანის სული სიჯანსახის უპირველესი ნიშანი. ჩვენ ვახსენებთ, რომ უფალი წვიდა მოსე ცენასარვატყოლის სピრიტ აუწቀდა ისრაელ ერს სიზმართ დამჯერეთ და სასაულთ მოქმედებს რომლებიც ამათუ იმ ნიშს ასწავლებს გამოუცხადებენ წინასარ და შემდეგ ეს რეალობაში ცხადში აღსრულდება არ დაუჯერონ რადგან ადამიანები ამგვარად შეიძლება კერტაყვანის ცემლობად მივიდნენ ისეთი დიდი წმინდა მამა რომელიც წმინდა ბასილი დიდი გახლავთ ამობდა რომ seizmart დამჯერი ადამიანები კერტაყვანის ცემლები არიან ჩვენ რა თქმა უნდა განსაზრული დროის არ შეგვიძლია ესა თუის წმინდა მამა და ზგასსავლის სიზმრებისადმე როგორი უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულება ამის შესახებ მაგრამ მე ოდესაც საუბრობ როგორი უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულება სიზმრების შესახებ უპირველეს ყოვლისა ხედველობაში მაქვს სწავლebანი წვინდა მამათა უპირველეს ყოვლისა ბასილ დიდისა წვინდა ივანე კემის აღწერელისა თეოფანე დაყუდებულისა ეგნატე ბრიანჩანო ბრიანჩანეノვისა ნიკიტა სტიფატისა წმინდა ნიკოდიმოს მთავწმელისა რომელიც ჩვენ უკვე ვახსენეთ, წმინდა გრიგოლ დიოლოგოსისა და სხვა მამათა რომლებიც შეთანხმებულნი არიან ერთ აზრში, რომ სიზმრები თუნდაც ისინი მომდინარენი იყვნენ ღვთისაგან, randomNumber ჩვენ იმის სულიერ მდგომარეობაში ვიმყოფებით, მრავალ ცოდვასა და უნებას ვართ დამონებული და არ შეგვიძლია გამodimარე ახედან გავარჩიოთ, რომელი სიზმარია ღვთისაგან და რომელი სიზმარია შმაკისაგან რაც ხელეწიფება წვიმა მამებს ყველაზე კეთილგონივრული იქნება რომ არანაერ ხილვას არანაერ გამოცხადებას არანაირ სიზმრიセულ ჩვენებას არ დაუჯეროთ arasodes თუნდაც ის გვთისაგან იყოს და ღმერთი ჩვენ ამას ჩამოგვართმევს არა კადნიერებაში არამედ სულიერ სიფხიზლესა და სიფრთხილაში واي2 ესა თუის სიზმრიセული ჩვენება ბოროტისულია განყო და ჩვენი ცდუნება ხონდა გადაцვეთილი და ჩვენი სულიერი სიკვდილისა და წარწმედის გზაზე დაყენება. მეცაც მოგახსენებ წვიდა მამები გვასავლიან რომ თუნდაც სიზმრისეულ ჩვენებაში და თუნდაც ხართში აა გამოგვეცხადოს არათუ მხოლოდ ესა თუის წმინდანი, არათუ ეს მხოლოდ ანგელოზები, არამედ თვით ყოვლადწმიდა მარიამ გთისმომელი და თვით ქრისტეს კი არ მივიღოთ, ყურად არ ვიღოთ ამ ჩვენ არცხილო არც განმოცხადება არც სიზურისეული ჩვენება რამდენი ადამიანი დაიიგუपा სიზმართ მორწმუნეობის გამო საილუსტრაციოდ მე რამდენიმე მაგალენს გავიხსენებ 2000 სლოვანი წმინდა ქრისტიანული ეკლესიის ისტორიიდან ერთ-ერთი beri ირონი რომელიც 25 წლის განმავლობაში ფიცხელი ღვაწლਿਤ მოღვაწეობდა უდაბნოში და ლოცვითა და მარხვით უფლის თმობათა მეერე ცხოვებით სათნოებათა წويرვალზე ავიდა და არამარტო სასულიერო არამედ სააეროპირების საყოლთაო სიყვარული და პატივისება დაიმსახურა და მის წინ აღდე აგიძრა ბოროტი სული რადგან ვერანაერად ვერ შეძლო მისი დამარცხება მთელი თავისი ჯოჯოხეთური ძალებითა და მანქანებით და gadaqvita misits'e esegi ts'tuneba sorets sizmrebis meshoobit ganuqvetliv ets'khadeboda qovel ghamit rodesat chasvlebda khristes sakhit da qovelive imas rasats auq'qebda miskhovrebashi aghsruldeboda kholme bolos da bolos igir tsvenit ganetqo ayam chvenebis memarta ertkhelats mas sizmrisel chvenebashi ets'khadeba ა ანგელოზი იღებს მას როგორც ქრისტეს მაცნეს და თაყვანსცემს. და ანგელოზი აი ამ ბერს, რომელიც უკვე ხიბულშია, ჩავარდნელი სიზმრის მოწმენეობის გამო, წაუწყა, რომ ა რომ დარწმუნდე, რომ სრულყოფილების უმაღლეს საფეხურზე ხარ, ჭაში ჩახტი და ნახავ რომ არანაირი ნება არ გექნებაო. ა ბერი ირონი, რომელიც წლების განმავლობაში ფიცხელ ღვაწლში იმყოფებოდა ხილში ხავდა ბოროცულს ჩავარდнили დაუჯერ ამის მოწოდებას ჭაში ჩახთა გამვლელმა ბერებმა დაინახეს ყოველივე ეს დიდი გაჭირვებით წოლებით ამოიყვანეს სამწუხაროდ გონს ვერ მოვიდა ხოლო 3 დღის მანძილზე იწოცხლა და შემდგომ ამისა გარდაიცვალა აი სადამდე მიიყвана დიდ ღვაწლში მყოფი beri ironi სიზმარტ დაჯერებამ და სიზმარტ მოწმნეობა და ძირფასო ტელემაყურებლებო თუ ასეთი ღვაწლის მქონე ბერი ერთადერთი წოდვის გამო სიზმარტ დაჯერების გამო ასეთ სავალალო და სამწუხარო შედეგამდე მივიდა ჩვენ რომლებიც ზალზე ჩორსავართ ასეთი ღვთისმოსაური ცხოვრებისა და ღვაწლისაგან რამდენად საშისია ჩვენთვის სიზმარტ დაჯერება და სიზმარტ მოწმნეობა ა სიზმარში თუნდაც ჩვენ ყოვლაცწინ და მარიამ გვთისმობელი თვით ქრისტე წვიდანები ანგელოზები ა გვეცხადებოდნენ და ჩვენ ვფიქრობთ რომ ისინი ჭეშმარიტად წვიდანები ანგელოზები არიან რომ მარიამ გვთისმობელი და იესო ქრისტე გვეცხადება ჩვენ უნდა წამდეს რომ უკვე ჩოდვაში მიმყოფები სტუნების გზაზე მდგართ რადგან საკუთარი თავი ისეთ წვიდანებად მიგვაჩნია რომელთა შეიძლება ა თვით იესო ქრისტე, ყოლაცმინ და მარიამ ქთიშობელი, ანგელოზები და წმინდანები ეცხადებოდნენ. ერთ-ერთი ბერს, რომელიც ასევე მუდმივ ლოცვასა და მარხვაში იმყოფებოდა, განდეგილურ ცხოვრებას ეწეოდა, უფლის მცნებათა მიერი ცხოვრებით ცხოვრობდა. ყოველი ძილის დროს განუწყვეტლივ სიზმარში ევლინებოდა ანგელოზის სიrandomNumberში, ეს იყო ბოროტისული, როგორც პავლე მოციქული ამბობს. ა ბოროცლ შეუძლე ადამიანს ანგელოზის სახით ნათლის სახით გამოეცხადოს და განუწყვეტლივ არწმუნებდა რომ იგი სრულ ყofilების უმაღლეს საფეხურზე ავიდა გარდა ამისა ყოველივე იმას რასაც სიზმარში გამოუცხადებდა ცხადში სრულდებოდა და ბოლოს და ბოლოს ჱერი წვენით განემშვალა ანგელოზის მემართ და ირწура რომ იგი ჭეშმარიტად ანგელოზია და ერთხელაც ანგელოზმა მოუწოდა ერთ-ერთი სიზმრიセული ჩვენების ძрос იმისათვის რომ დარწმუნდე რომ შენ აブラამ მამამთავრის სრულყოფილებას მიაღწიე შენც ასევე შენი სარწმუნოების შენი რწმენის დასამტკიცებლად ღვთის წინაშე შენი მორჩილი უნდა შეცირო ღმერთს მსხვერპლად ა საგანგებოდ მოამზადა თოკი შეუდგა დაニスლესვას მორჩილი გული სწური თაკირდებოდა ყველა მის მოძრაობას ყველა მისქმედებას და იოდესას დაასრულა დაニスგალესვა ხელთიფყრა თოკი დადანਿਤ დაემართა მორჩილისაკე რათა დაეკლა იგი მორჩილმა დემონის მერ შეშილობან და მისული ბერის ხელისაგან ხელის ციკტილისაგან თავს გაkcევით უშელა ძველ ათორელ მამებს გონდათ ასეთი წესი ასეთი დამოკიდებულება სიზმრების მემართ აი ამ ფორმულაში გამოხატული ნუ მიიღებ და ნუuarყოფ, ანუ გაითვალისინე. მაგრამ იმდენად რამდენადად ჩვენ ძალზე შორსა ვართ, მიუწვდომლად შორსა ვართ, არამარტო ზველი, ათონელი მამების სიწმინდისა და ზნეობრივი ცხოვრებისგან, არამედ თანამედროვე ათონელი მამების სიწმინდისა და უფლისც ზეбатამიერი ცხოვრებისგან ჩვენთვის ყველაზე საუკეთესო იქნება ყოველდღიური ცხოვრების წესად დავიდოთ ყოველი გაღვიძების შემდგომ არანაირი სასიამოვნო სიზმრისგან აღრთობანებაში არ ჩავცვიდეთ. უსიამოვნო სიზმრის ნახვის შემთხვევაში არ დავნაგრვიანდეთ და არ დავსევდიანდეთ. მადლობა შევწიrot ღმერთს ყოველი გათენებული დღისათვის. შევეwebdriver უფალს მოგვანეჭოს განცდა twists და ცოდვათა და არა განკითხვა ძმისა ჩვენისა. შევეwebdriver უფალს მოგვანეჭოს ძალა და მადლი წმინდა ეკლესიური ქრისტიანული ცხოვრებისათვის. მოგვანეჭოს შემწეობა იმისათვის რომ ვიღვაწოთ ღვთისადიდებლად მოყვას და სასიკეთოთ და ჩვენი უკვდავი სული საცხოვებლად რაც როგორც მოახსენეთ და თავადაც მოgekსენება წმინდა ცხოვრების გარეშე შეუძლებელია წმინდა ცხოვრების მიხსევაკი შეუძლებელია რა თქმა უნდა ქრისტეს მინდა ეკლესიის გარეშე როგორც ნეტარი ავგუსტინე ბრძანებს ადამიან შეუძლია ამvarphiqrat ყველაფერს მიაღწიოს დიდებას, პატივს, ძალაუფლებას, ქონებას, სახელს, პოპულარობას ერთადერთი რასაც ქრისტეს წმინდა ეკლესიის გარაშე ვერასოდეს ვერ მიაღწევს, ეს არის ღმერთი, ცათასადუფველი და მარშალსადამე საკუთარი უკდავის სულის ცხონება. ამიტომ შეგვაგონებს მინდა იოანე ოქროპირი თითოულ ჩვენთანგან. გინდა გადარჩე? გინდა ცხონდე? დარჩი ქრისტეს წმინდა ეკლესიის ზიახში. თუ ქრისტეს ეკლესიის ზიახში იქნები, ეშმაკი ხელს ვერ გაخلებს, ხოლო თუ ეკლესიას განაშორებ, ეკლესიის ზიახს ა დატოებ გაуცხოვდები ეკლესიისაგან ბოროტისული მოგიტაცებს და გაგანადგურებს ეკლესიაშია შენი ხსნა ეკლესიაშია შენი გადარჩენა ეკლესიაშია შენი ბედნიერება ეკლესიაზე ძლიერი ამქვეყნად არაფერია გმავლობთ ყურად ღებისათვის